პედაგოგები და კორპუსის თავმჯდომარეები დიღმის ტრასაზე დაგლ დანში ბანკირებიტი ვაჭეში რესტორან სენატში. ასე გადაანაწილეს მართველი გუნდის მართველებმა პოტენციური ამომრჩეველი. თუ გასულ კვირებში პედაგოგებსა და კორპუსის თავმჯდომარეებს დარეუბნებში ნაკლებად პრესტიჟულ რესტორნებში მწირი ფურშეთით გაუმასპინძლდნენ ლიბერტი ბანკის თანამშრომლებს შეხვედრა ვაჭეში რესტორან სენატში გაუმართეს. ტიტი უგულავა, დავით ბართლაძე და ნიკა დილაური ამბობენ, რომ ბანკის თანამშრომლებს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმები გააცნეს. თავის მხრივ კი ბანკის თანამშრომლები ირწმუნებიან, რომ რესტორანში მისვლამდე არ იცოდნენ, რატომ იყვნენ დაბარებული ან ვის უნდა შეხვედროდნენ. თუმცა შეხვედრის თემატიკაზე საუბარი შეტრების დასრულების შემდეგაც დაუჭირდათ. ადგილზე მობილიზებული იყო დაცვის სამსახური, რომელმაც საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის ჟურნალისტებს რესტორნის მიმდებარე ქუჩის გადაღებას უკრძალავდა. თემატიკა ზუსტად არის. არის შეხვედრა საქართველოში ეკონომიკური რეფორმების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. ბატონ გიგი უგულავა რაშუაში. ერთ-ერთი ყველაზე ინფორმირებული და აქტიური შემოქმედი არის იმ რეფორმებისა, რაც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. შეხვედრა შეეხებოდა ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ გვაქვს ქალაქში ქვეყანაში და მის გადაჭრის შესაძლებლობებს და გეგმებს, რაც გვაქვს. ლიბერტი ბანკი რატომ აერჩიეთ ამ შემთხვევაში? ყველას ხვდებით აბსოლუტურად, ყველას. ეს წინასაარჩევნო დაწესდა? გინდა და არ ხვით ამას წინასაარჩევნო, გინდა არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ შედგეს კომუნიკაცია და ყველა ადამიანამდე მივიტანოთ ჩვენი საქმე. და ეს იყო გარკვეულწილად ანგარიში მოსახლეობისადმი იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში და რა გეგმები გვაქვს მოახლოს მომავალში. ფურშეტი გაინტერესებს თუ შეხვედრა? ვაყოფილი ხარ შეხვედრა? ახალი რა მოისმენთ? რუსავიორს უყურეთ? უყურეთ. უყურეთ და რასაც იქ ამბობს თავრობა, იგივე თქვენს ახალს.